გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბროთ მეტად მნიშვნელოვან საგანზე, რომელიც ჩვენი ცხოვრების განუყრელ ნაწილად იქცა. დღევანდელ სამყაროში, როდესაც საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ტელეფონზე დამოკიდებულები ვართ, არსებობენ აი ამ პარალელურად ადამიანები, ვისაც ამ მეტად საჭირო ნივთის ფობია აქვთ და თან ისე, რომ ამის შესახებ არც კი ცოდნიათ. მოკლედ, ამ სპეციფიკური შიშის დროს არ არის აუცილებელი უარი თქვა ტელეფონზე. ამიტომ საინტერესოა ზუსტად რაში ვლინდება ტელეფონოფობია და შესაძლებელია თუ არა მისი დაძლევა. მოკლედ, საინტერესო კვლევების შედეგებით გვერთება თეო ჭედლიძე, რომელთან ერთადაც ახლა ვისაუბრებთ და გამოვიკვლევთ ჩვენ რომელი ფობია გვაქვს, უტელეფონობის თუ ტელეფონთან ურთიერთობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ამბობენ, რომ ახალი თაობის ფობია ტელეფონოფობია, შესაბამისად ხო, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ახალი თაობა, ახალ თაობაში უფრო მეტი შემთხვევაა, რომ ეშინია ტელეფონის, ტელეფონის არ ქონის ეშინიათ. და ტელეფონოფობია უფრო არის აი მილენიალების და ბეიბი ბუმერების თაობის, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ აი მილენიალების თაობის 76% ქონია ეს შიში და 1990 წელი იყო, როდესაც პირველად დაინტერესდნენ იმით, ადამიანებს აქვთ თუ არა ტელეფონზე არა როგორც ნივთის, არამედ აი მოსალოდნელი საუბრის შიში, ან წინასწარი შფოთვა, მიღებული ინფორმაციის. კი ბატონო, ან ზარის განხორციელების, აი ვინმესთან დარეკვის ფობია. ეს არ შეიძლება იყოს მაინც და მაინც პანიკური შეტევა და რაღაცა ისეთი ძიმე გამოხატულება, შესაძლოა ეს იყოს დისკომფორტი უბრალო. და როდესაც აი ეს კვლევაც წავიკითხე, მე დავფიქრდი იმაზე, აი მე თვითონ მაქვს თუ არა და მე მგონი არ არსებობს ადამიანი, ვისაც რამე განსასწენ არ უკავშირდება ტელეფონზეც და არ ქონდეს ტელეფონზე საუბრისას. თუმცა ანუ როგორც ამბობენ ფსიქოლოგები, არ არის აუცილებელი, რომ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ტელეფონოფობია, არ უნდათ საერთოდ ტელეფონთან ტელეფონით კომუნიკაცია. შესაძლოა ოჯახის წევრებს, დედას, ანუ მათთვის კომფორტულ ადამიანებთან. კი, შემოიფარგლებიან და ეს წრე, ასე ვთქვათ, ხარისხების მიხედვით იზრდება ეს წრე, თუ რამდენად ძლიერად აქვს ეს შიში ადამიანს. რა შეიძლება, ანუ რაში გამოიხატება? ალბათ შეგინიშნავთ ადამიანები, რომლებიც ტელეფონზე საუბრისას უბრალოდ დადიან წინ და უკან. შენახარაგეთი. ამოიცანეთ. მიყვარს სიარული ყოველ შემთხვევაში. ანუ აი გააჩნია, რა თქმა უნდა, რა ზარი არის, მაგრამ მირჩევნია აი თუ საქმიანი ზარი, აი ავდგე, გავიდე და გავიდეს გარდა, ვიარო ხანდახან წრიული მოძრავი და 6 ნომერი სამარშრუტო ტაქსი ვითქვა. ანუ ქვეც ნომერში თორმე ამ დროს ადამიანი ცდილობს, რომ სხვა რამეზე გადაიტანოს ყურადღება და არ იყოს კონცენტრირებული მხოლოდ და მხოლოდ ყურმელზე, რადგან ტელეფონით კომუნიკაცია არის სპეციფიკური, ამ დროს ჩვენ არ ვიყენებთ არც ერთ სხვა მახასიათებელს, მაგალითად არც თვალით კონტაქტს ვიყენებთ, არც ჯესტიკულაციას და ერთადერთი რაც გვაქვს ადამიანთან კომუნიკაციისთვის, ეს არის ჩვენი ხმა და აზრები. კი ბატონო. და ძალიან აუზებიც, რომელიც თურმე ძალიან დიდი დისკომფორტი ყოფილა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ ვხედავთ თანამოსაუბრეს. და სამწამიანი პაუზა თუ კი პირისპირ კომუნიკაციისას, ინტერპერსონალური კომუნიკაციისას არაფერი არ არის, ტელეფონით კომუნიკაციისას უკვე გვიქმნის დისკომფორტს და თავისით მიდის ფიქრები იქით, როგორ აღიქვა მანახლა ჩემი ნათქვამი და რას შეიძლება ველოდო მასგან, ანუ რა რას მეტყვის ის. იცი რა მაინტერესებს, თუ ამ კლავაში როგორ არის ანუ ახალგაზრდა თაობის შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ვერბალურ კომუნიკაციას ხმოვანს ამჯობინებენ დაწერას, ეს უფრო უადვილებს, აი ალბათ შფოთის და რაღაცა უხერხულობების განცდას ამაში უფრო კარგად აკონვერტირებენ, ასე ვთქვათ. კი ბატონო, როდესაც ჩვენ საუბრობთ ტელეფონით ამ დროს, მოკლედ ერთადერთი მომენტი გვაქვს ის, რაც უშუალოდ ტელეფონზე საუბრისას გვაქვს, ანუ ვერ გადავხედავთ ჩვენს პასუხებს, ხო, ადამიანების დასმულ კითხვებზე. შესაბამისად, ანუ მესიჯის გაგზავნა უფროსი თაობის ნახევარზე მეტს ურჩევნია თურმე, არა მხოლოდ თქვა თინეიჯერებს და ახალ თაობას, ვინაიდან მათ აქვთ იმის ფუფუნება, რომ გადახედონ რა დაწერეს, აზრი კარგად ჩამოაყალიბონ, მოარგონ ადრესატს და გაგზავნონ ასე. და ეს არის სრული იმპროვიზაცია ტელეფონზე საუბარი.
Интернет чарсе бобс тести и мис шестах, бану кабикот квакс туарет телефонопобия. Уйди да. Да шагудзли арандини мекит хвастабет снот. Порекзентер. Ам тести да, най магали та дертертиасети кит хварис. Родесат пикропт телефон заш потаут туара. Сота, тут зангук пелевикнеби. Ром хварис када та нели хомитев с врагас па контролеб кадсмарисиста. Саубар заш потаут ушалот телефон нис. Саубар за имаме чиарек. Ту вицир рагата са зари макан сахорцине беле имазеш потаут ай котробред сумам зиме псеста. Меру мовитаве па масисети сим субуке макам зарсроган вахорцине прогоч. Ако не хатаве котота мелек. Даврек авда. Мериари тити симсупу, кяра рекреа у меня макес. Кебатано. А я тебя на этом дешк алазером шея пасот, а я мткоинс шина ганем от себя ганс тебе, да хло обитрам ден хулас мне не джабдит. Ну рад схрамай. Самот. А тебе верам мара. Чего варишь копила? Кой митором? Чем ударишь мага? Асоцир дебат чем танат. Шпот танат асоцир дебат. Телефоне митором зири тедат. Ансак мера гапс интересиари, ансадари ан ахуарч деба хо. Мешуйди, если кипеши вар, бе пасух. Бе категория, шке батано. Тауи супал дрос пикрисас. Рамденат армойген холме и драмат узарепс магали тад. Ара. Ан тухтеба ам колапрес визуализация гоне баше. Ара, хо, ара. Ара, ара. Это же дарику и сатуар, пасухобен магдрус. Хами, хами трос зарзеки. Хами зарзеки, раматулатрат к маунда. Хавда, рамден, чем отсухабали, я симптомы биткоинтвис. Ану пасухаби, аристалиан, гадзухаб, так, шират, тамам шидебл, сацигаб, там из гамо, гадзухаб, маграмари, гадзухаб, тамам шидебл, дискомфорт скикнет симптомы, я имею в виду медикамент, хандахани, гадзухаб, дискомфорт скикнет маграмари, гадзухаб, медикамент, да, арда, гробиор, симптомы, да, ану им денат, лири, аристрой, симптомы, да, гадзухаб. Ану тика мартали, кой, гамисат, вообще, залиан, нервю, лопхом, гамисат, чизари, а исанам, да, хеда, да, туэцереба, сахеби, ай, хо, шпот, шпот. Ты та нахлас маграм. И си ара ехларо, а мы стуи сраме препараты дам чирдеса. Да, рамденет мокмедеб, сест койни шинагани канцдеби, гарчемом хопептан, мегобрептан, танам шлом лептан, уртиер тобебзе. Ан матиция, нам койни шинагани мгомаре обишаса хэб, ту эс гирчевни отром, койни туиси, ану ара амбоб тхма магла амас. Ара, ме дан, гам чирвали вар, ме тхоба хоме гойлапен. Аси? Да, болос, родесат пикроп, конец овол три уроба, ша ям хвала прис, зигавлена за рамден адмишнулован проблем от мечнефт. Да, пикроп ухартам. Миджач умирал. Да, упризал, да, упикртив. От конец да, пикртив, ма уроба. Мек идея ти, шпотига махсен, да, залиен так об режиме, род самак, мезис реба телефони зари. Ай, мак, ангалек, да, идея вигаца, идея чеми, дро, да, и смак, как я. Чеми, гаремо, цок, знов, сук, я мастрой. Хванусь потаут. Ай, не важно. Когда сад садам я не всякую телефону побью, то мне залиан хшира, да син там сари тебен зареб, сан шейзле ба арцу пасухан, туке телефони рекавста. Шем деку кот экстори, то шет кабине бабит, че сад злуа, ес кола перегане и тралун, да мизарун магали тадрам. Реалу радара перисак мяр кондес маграм, да гирака врам дениме цучи. Да, когда сай шинагане психологию ремонзаде би сетапи. Да, есть психологию ремонзаде, байертерти реабилитация. Сеуткод, винайдем психолога би гурчаменом, а вот уйти на старт армовит киноцари, ромлизган хорциелеба та яргуинда. Да, рандениме сценарий, когда баши да ушват, и мистуис ромонзаде буле би бихот, конкретули, танамо саубрестан, диалоги стуис. Да, эртерти форма асавиарис, албат шегинишнаут, родесат адамьянеби, арцай мемагалита чуэнтан офисши, шегинишнаут, шему саслуалши арис диди сарке, да, минахаус адамьянеби ам саркеши, рогор саубробен телефонит. Ки? Эсэц арис, турме эртерти ай тавиз дахцева им дискомфортисган, винайдан твалит коммуникация, залия мишталования, родесат сауброб, да, из ай ам твалит коммуникация с тавиз тавтан ам арепс. Ам арепс, ки батон? Мем че
ჩემი ახლა გამახსენდა სარკეში არ ვიყურებ, მაგრამ რაღაცებს ბალაგებ ჩემს გარშემო და მე აღმოჩნდება რომ დავკიდებ ყურმს და მე გამიკეთები ეს ყურადღების გადატანა ეწყობა მნიშვნელოვანია. აი როგორ დავახციოთ თავი ტელეფონოფობიას, ეს არის სწორედ ერთ-ერთი მეთოდი. ასევე არის საუბრის დასაწყისის და დასასრულის წინასწარმოფიქრება. და შესაბამისად არსებობს ხერხები, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია ამ ყველაფერს თავი დავახციოთ და როგორც აღმოჩნდა თიკას მაგალითად სწორი სტრატეგია აქვს. ჩემი უნებურად მაგას წესრიგა. ესე იგი, თეო, უნდა გამოგიტყვე თავიდან რომ ეს თემა უნდა მიმოგვეხილა, ვიფიქრე რომ ძალიან ცოტა ადამიანის თვის იქნება და ალბათ პრობლემა და მე მივხვდი რომ მე აბსოლუტურად მაქვს რაღაცა გარკვეული დამოკიდებულებები რომლებიც ასე ნელ-ნელა უნდა მართო ალბათ. ოფისში დასაქმებული ადამიანების 62%-ს აწუხებს თურმე ეს პრობლემა. როგორც აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი თემა ყოფილა. სოსო დაგირეკავ მე შენ. მე დაგირეკავ. მადლობა თეო შენ ძალიან დიდი და ახლა